ერთიანი ეროვნული გამოცდები გრძელდება ზოგადი უნარების მეორე საგამოცდო დღის პირველ სესიაზე. Სულ 912 აბიტურიენტი იყო რეგისტრირებული, მათგან გამოცდაზე 25 არ გამოცხადდა. ბათუმის საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით, საგამოცდო პროცესმა დარღვევების გარეშე ჩაიარა. განსხვავებულ შეფასებებს აკეთებენ აბიტურიენტები. ეწილი არასაკმარის დროზე ამახვილებს ყურადღებას. მომდენო გამოცდა უცხო ენაში 6 და 7 ივლისს ჩატარდება. Გუშინ დაიწყო გამოცდები ზოგად უნარებში. დღეს პირველი სესია უკვე დასრულდა ამ გამოცდისა. პირველ სესიაზე ჩვენ საგამოცდო ცენტრში ფუნქციონირებდა 62 სექტორი, დარეგისტრირებული გახლდა 912 აბიტურიენტი. სამწუხაროდ გამოცდაზე არ გამოცხადებულა 25 აბიტურიენტი. დღეს ანუ ჩვენთვის საკმაოდ მარტივი იყო, მაგრამ ზოგიერთები ამბობენ, რომ ანუ საკმაოდ რთული იყო, მაგრამ რავი ხო, ყველა თავისებურად აღიქვამს ყველაფერს და ჩემთვის მარტივი იყო საკმაოდ. რა ის ფაქტორს ასახელებენ? რამდენად საკმარისი იყო? ჩემთვის მე ნახევარი საათი მომრჩა ყველა ველბალურ ნაწილზეც და მათემატიკურ ნაწილზეც და მე მეყოფ ალბათ აქ უფრო სისწრაფეზეა დამოკიდებული. ტესტები საკმაოდ რთული იყო, მაგრამ მეცადე რამენაირად დამეწერა, ნახოთ ახლა შედეგებს დავემატებით. მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად დრო არ გვეყო.